ესე იგი დღეს ჩვენ დიდი წყვეტა გქონდა ერთვიანი თითქმის რა და ბოლო ბუდაზე წავიკითხეთ თქვენ იყავით ახლა მაგრამ ვინც არ იყო როგორც ჩანს ინტერნეტით ადევნის ხალხი თვალს და მინდოდა ყოველთვის მაშინ განსაკუთრებით ჩობის დღეებში მინდოდა ეს ლექცია შობასთან დაკავშირებით მე შეწყდა ჩვენი ლექციები და შობა როგორც მარადიული მისტერია ну გარკვეულწილად ალბათ ნაწილობრივ მე ამ თემებს შევხვები ვარ ჩემს ლექციებში მაგრამ დღეს რაღაცნაირად მინდა ზოგადად ქრისტეს ფენომენს ძალიან ამომწურავად შევეხო, იმიტომ რომ ზოგადად ვეხებოდი ყოველთვის, მაგრამ აი ესე ამომწურავად როგორც ახლა ბუდაზე გქონდა ჩვენ ლექცია ან ვივეკანანდაზე არასდროს არ შევხვები ვარ და რადგან გადავწყვიტე რომ ესეთი აი შობა ეს 2000 წელია, ხო? 20 საუკუნე ესეთი ყველაზე დიდი დღესასწაული ქრისტიანულ სივრცეში ნებისმიერი მიმართულება, რა ვიცი, კათოლიკური, მართლმადიდებლური და ხანდახან მგონია რომ დღეს რაღაცა რიტუალის დონეზე დარჩა ეს ყველაფერი, რაღაცა სიმბოლიკის დონეზე დარჩა ეს ყველაფერი და არსი ზოგადად დაკარგულია, საერთოდ რა არის ამ შობის მისტერია. ბუნებრივია ხა ძირითადი წიგნი ჩვენ რასაც მივყვებით ალბათ ბიბლია იქნება, მაგრამ ხა არა მაქვს თეოლოგიური საუბრები, ხო ეს იქნება ძალიან ფსიქოლოგიური ანალიზი. მე მაინც აღმოსავლური ფილოსოფიიდან მოვდივარ და უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით, რომ ქრისტეს ზოგადად ეს ძეღვთისას დაბადების ფენომენი ეს არ არის მარტო ქრისტიანული მოვლენა. ჩვენ ხა მითოლოგიას შევეხებით ძალიან როგორ არის იქ გამფენილი. ну რა თქმა უნდა ხა ძალიან მკიცედ ვდგავარ იუნგზე, ალბათ გესმით, რომ იუნგს ყველაზე სერიოზული ნაშრომები აქვს ამაზე და მე პირადად გეტყვით, რომ აი ესეთი ამომწურავად ფეს იუნგისგან გავიგე უკვე ერთი მაღლასწე ხო. აი ეს თვითონ ეს შობის მისტერია და რატო დავარქვი მარადიული მისტერია? ეს არის მისტერია, რომელიც უბრალოდ არ დასრულებულა ჯერ. ეს ის რომ პირველ საუკუნეში რაღაც მოხდა, ეს არ ნიშნავს, რომ ზოგადად ყველგან დასრულდა შეიძლება ერთ კონკრეტულ პიროვნებაში და შემდგომში უკვე რამოდენიმე ალბათ ერთეულებში, მაგრამ ეს მისტერია სხვათა შორის იქნება მარადიული მუდამ, სანამ იარსებებს კაცობრიობა და სანამ ადამიანი იქნება არასრულფასოვანი. გესმით ალბათ, რომ აი შემთხვევით არ არის ბიბლია რომ შედგება ძველი და ახალი აღთქმისგან, თითქოს ახლა შემდგომში ქრისტიანობა უკვე სახარებაზე დადგა, მაგრამ ძველი აღთქმა არის მთელი ესეთი ბექგრაუნდი, მთელი მოსამზადებელი ეტაპი, მთელი ძველი აღთქმა არის ქრისტეს დაბადების და მიღების წიგნი, ასე ვთქვათ. არის სწავლება, ხა ეს ფსიქოლოგიაშიც და სხვათა შორის თვითონ საეკლესიო მამებშიც არის ესეთი სწავლება, რომ ქრისტე როგორც ახალი ადამი, ეს მithქვია ჩემ ლექციებში ბევრჯერ, ანუ პირველი ადამი, რომელიც ამოთხიდან გამოიდევნა და რომელიც შემდგომ უკვე დასრულებული ფორმით დაბრუნდა სამოთხეში უკვე ქრისტეს სახით. ამაზე სწავლება თვითონ ესეთ ქრისტიან მამებსაც აქვთ. მაგრამ ცოტა სხვა კუთხით მინდა მივყვეთ ხა ყველაფერს რა. ზოგადად მოდი ესე განვიხილოთ რა, ძეღვთისა და საერთოდ ღმერთი როგორც ფსიქიკურად არსებული რაღაცა არსება ადამიანის ფსიქეში და მთლიანად ეს მთელი ბიბლია რომ განვიხილოთ როგორც ფსიქიკური პროცესი. და მე მგონი ხა აღარ ვართ ისეთი მიამიტები, რომ ესე სიტყვით მივყვეთ ბავშვურად იქ ვიღაცა ვაშლი ჭამა ამის გამო გამოდევნა სამოთხეში, ხო აქ ძალიან დიდი სიმბოლიკებია. მაგრამ ნუ მე მაინც ხა აბსოლუტურად ამას აღვიქო როგორც ფსიქიკურ პროცესს და ხა ჩემი ლექცია ბუნებრივია სუბიექტურია და მე ხა იმას გეტყვით, მე როგორც დავინახე ეს ყველაფერი. საინტერესოა რატო იდეონება საერთოდ ადამი შექმნილია ესეთი სრულყოფილი სამოთხიდან. საინტერესოა რატო იწირება ადამიანი ესე საკუთარი აი ნუ ღმერთი როგორც მისი მამა, სამართლიანი მოყვარული. საინტერესოა რატომ არის ძველი აღთქმის ღმერთი ესეთი სასტიკი და იცით ხო თქვენ ძველი აღთქმა ალბათ ყველას წაკითხული გაქვთ. უსასტიკესი ღმერთი რომელიც ეუბნება თვალი წირკვილი კვილის წილ და იქ იყო ხო ძალიან ესეთი სასტიკი შურისძიება სხვადასხვა დანაშაულებისთვის, ну ასე ვთქვათ მორალური კანონის დარღვევისთვის. ну სისასტიკე შემდგომში უკვე ღმერთის იგივე აბრაამთან როდესაც მას ეუბნება შვილის გაწირვას, სისასტიკე ღმერთის იობთან და ეს ყველაზე ესეთი წიგნია ხო იობ მრავალტანჯოლის და ეს წარმოუდგენელი სისასტიკე თითქოს თამაში ადამიანთან
არ ვიცი, ესე ჩანს თითქოს რომ ეს ყოვლის შემძლე ღმერთი რას ითხოვს ამ მოწევა ადამიანისგან, ხო? და საბოლოო ჯამში მოდი ესე ვთქვათ, სისასტიკე, ყველა დიდი წინასწარმეტყველი უმეტესობა მაინც ძალიან ტრაგიკულად ამთავრებდა თავის ცხოვრებას და უკიდურესი სისასტიკე და საბოლოო სისასტიკე მისი საკუთარი შვილის მიმართ, ქრისტეს მიმართ, ხო? აი ამ თემების განხილვა მინდა ახლა ფსიქიკურად და რამდენად არის ეს გამართლებული და ეს ნამდვილად არის გამართლებული, ეს ძალიან კარგად აქვს იუნგს ახსნილი, რა ხდება ამ დროს ადამიანის ფსიქეში, როგორ მიდის ეს პროცესები და რატომ შეიძლება იყოს აი ესეთი ღმერთი, მამა, მოწყალე, რომელმაც შექმნა ყველაფერი, თითქოს სამოთხეში ამკვიდრებს ადამიანს და ეუბნება, რომ მომიცია ყველაფერი შენთვის, იყავი ბედნიერი და აი ამის პარალელურად იწყება თითქოს მისი წარმოუდგენელი თამაში. და ეს მთავრდება იმით, რომ საკუთარ შვილს წირავს, შემდეგ იგივე კაცობრიობის სამოთხეში დასაბრუნებლად, თითქოს ეს ღმერთს ხوانერად არ შეეძლო. ხო, ახლა თუ განვიხილავთ, რომ ყოვლის შემძლე მამაა. ესეთი საინტერესო, აი სამების სწავლება საინტერესო, ხა მონახას გავაკეთებ და მე მივყვები თემას. აი სამება, ჩემი აზრით, ქრისტიანული სამება, ეს სამება არ არის მარტო ქრისტიანული მოტივი, აღმოსავლეთშიც არის. ერთ რამეს გეტყვით, ქალწულებრივი შობა, ეს არც ის არ არის მარტო ქრისტიანული მოტივი, ხა აღმოსავლურს მიცნობთ, ხშირად ხვდებით, რამაკრიშნას ცხოვრებაზე მე ვყვებოდი, იქაც არის იგივე ლეგენდა, ბუდას ცხოვრებაზეც არის იგივე ლეგენდა, ღმერთის რეინკარნაციის თემა, ასევე არ არის ეს ქრისტიანული მონაპოვარი, ესეც ასევე ზოგადად გამფენილია დაუწყოთ სოფლიო მითოლოგიიდან. აღმოსავლეთი ეს ვედები უძველესია, რაც ჩვენ ვიცით მარტო მე-12 საუკუნე ქრისტემდე, რაც ინდოეთში გადავიდნენ, ხო? აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ დღეს გარკვეულწილად ესეთი გავშალო ეს საკითხი, უმთავრესი წიგნი ისევ ამბობ, აქ არის ბიბლია, მაგრამ ვერაფრით ვერ აუვლით გვერდს ბერძნულ მითოლოგიას, განსაკუთრებით ჰერაკლეს მით შევეხები და ალბათ ვერც აღმოსავლურ ტრიმურს, ისევე როგორც ქრისტიანულ სამებას. მაშინ ასე ესეთი ადამიანური არსებობის ტრაგიზმი იწყება იქიდან, როდესაც ადამი იდევნება სამოთხიდან. ეს არის ალბათ ყველაზე დრამატული მომენტი კაცობრიობის ისტორიაში და ეს მართლა დრამატულია. ხალხო, ჩვენ ცხოვრებას შევხედოთ, სულ დრამაა ადამიანის ცხოვრება. აი თუ ისეთ დიდ ილუზიაში არ ხარ ადამიანი, რაღაც აღტკინებული არ ხარ ახალგაზრდულად, აი ძალიან ისეთ პატარა საკში რო ეჩვენებათ, რომ სამყაროში რაღაცა ყველაფერი იმისთვის არსებობს, რომ შენ იყო ბედნიერი, აი თუ ეს ილუზია არა გაქვს და ცოტა უკვე დაფიქრების უნარი გაქვს, ანალიზის უნარი გაქვს და რაღაცის აქმის უნარი გაქვს ადამიანს, მიხვდები, რომ მთელი ჩვენი ცხოვრება არის ტრაგედია, დრამა და ნებისმიერი რელიგია, ეხლა დღეს უფრო ალბათ ქრისტიანულ შევეხებით, მაგრამ ყველა რელიგია გთხოვს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ასკეტიზმს მოითხოვს, ძალიან დიდ აკრძალვებს და ესეც დაჯვა ადამიანისთვის. ანუ ესე იგი, მოდი ესე დავიწყოთ რა. არ ვიცი, შეცდომა პირველი თუ აქტი პირველი, რაც დაიწყო სამყაროში, ადამიანის გახლეჩვა და გაორება. აი ეს არის საწყისი, ალბათ, ფსიქოლოგიდან მოდი ესე მივყვეთ რა, ქალურ და მამაკაცურ საწყისად გახლეჩილი ადამიანი და ეს არის პირველი ადამი, საიდანაც რამოდენიმე ხნის მერე ევას ქმნის ღმერთი, ხო, იქ სამოთხეში დაახლოებით ესეთი мотиваცია, რომ ადამმა მოიწყინა და ღმერთმა თქვა, რომ აი კარგი იქნება ვინმე მას მიუყვანო, ხო, მეორე და იქნება მისი საპირისპირო სქესის ადამიანი. აუცილებლად პარალელებზე მივყვეთ, რომ ეს პროცესი მიდის ადამიანის სულში, იუნგი ამბობს, რომ სული თავის თავში ორსქესიანია, ეს ანდროგენის მომენტი, რაც შემდგომში აი ბერძნულმა მითოლოგიამაც აიღო, ხო, ზევსმა რომ გაყო ადამიანი, ეს ძალიან რომ გაყო ყურშდენ ადამიანები ძალიან ბედნიერები იყვნენ, გაყო ეს ადამიანი ანდროგენი და მას მერე ყველა თავის მეორე ნახევარს ეძებს. აი ეს არის სწორედ უსასრულო მისტერია, ეს არის ადამიანის გაყოფა ცნობიერ არაცნობიერად და იუნგი ამბობს, რომ ეს არის შემდეგ გადაულახავი კონფლიქტი, რაზეც აიგო მთელი ფსიქოლოგია, მანამდე მთელი ფილოსოფია და სხვათა შორის აი ყველა ფილოსოფია რეალურად ამაზე დგას, აი გნებავთ ჰეგელის მაგალითად ეს მთელი მისი სისტემა სწორედ ამ გაორების გადალახვაზე და მოყოლებული ჯერ კიდე ანტიკური ეპოქიდან. უბრალოდ ამას სხვადასხვა სახელები ქვია, სადღაც არის სუბიექტო, ობიექტად გახლეჩილი ადამიანი, ფსიქოლოგიამ ეს უფრო სრულყოფილად
ასე ვთქვათ, ცნობიერად, არაცნობიერად, მაგრამ აი ჩვენ თუ მივყვებით ახლა ბიბლიას პირველი აქტი და პირველი დრამა დედამიწაზე, ჩემი აზრით ეს არის, როდესაც ადამი და ევა ცალ-ცალკე პიროვნებები ხდებიან და შემთხვევითაც არ არის, რომ ევას წყალობით ხდება სამოთხის დაკარგვა, ხო? Ну, აქ რა თქმა უნდა ძალიან დასაფიქრებელი ერთი მომენტი, ხო, ესეთი რამოდენიმე კომპონენტს ვიტყვი, რომ შემდეგ აღარ გავიმეორებ. ქალური საწყისი არის ყოველთვის არაცნობიერი, უარყოფითის მატარებელი, ეს უკვე ფსიქოლოგიაში, მამაკაცური საწყისი ეს არის ცნობიერი. ანუ რელიგიაშიც ანალოგიურია, შემდეგ შევეხებით უკვე ეს ქალწულებრივ შობას, უკვე სამებამდე რომ მოვალთ. ანუ ესეთი რამ ხდება, ცნობიერი მხარე ადამი თავის-თავში აბსოლუტურად სრულყოფილად შექმნილი, რატომღაც რომელიც ვერ ინარჩუნებს ამ სრულყოფილებას, მე ვნახავთ რატომაც ვერ ინარჩუნებს და უცებ შემოდის არენაზე ქალური საწყისი, ანუ ევა, ну, გარკვეულწილად მოდი ეს ვთქვათ, უარყოფითი მხარის მატარებელი. ადრე უფრო იყო, არ ვიცი, ადრეულ ქრისტიანობაში იყო ესეთი სწავლება, მგონი ლილიტი, რომელიც იყო თითქოს ადამიანის პირველი ცოლი ეშმაკისგან. აი, ლილიტი აბსოლუტურად თავის-თავში განასახიერებს აბსოლუტურად უარყოფით ასპექტს. ну, შემდგომში უკვე ევა, მოდი, არც ისეთი უარყოფითია, მაგრამ გარკვეულწილად ევას წყალობით ხდება ადამიანის გამოდევნა. ევა რა არის ამ შემთხვევაში არაცნობიერი, რომელმაც რაღაც ინფორმაცია მიაწოდა ცნობიერებას, ანუ ადამიანს ამ შემთხვევაში გველი, მოდი ესე ვთქვათ რა, აი ფსიქოანალიზში არის ესეთი საინტერესო მომენტი, როდესაც სიზმრებს ხსნის ხოლმე იუნგი, რომ აი ხშირად, როდესაც გველი სიზმარში გესიზმრება მოდის ან გეშინია, მოდი აბა იქნებ მოახერხო და მას კითხო რა უნდა, მოусმინო გველი, რომელმაც შეიძლება რაღაც ინფორმაცია მოგაწოდოს, გესმით? მოდი ამ შემთხვევაში ესე ვთქვათ რა, ცოტა ხნით გამოვრიცხოთ მასში ეს სატანური საწყისი და თუნდაც სატანური საწყისაც შევეხოთ დღეს, იმიტომ რომ ყველაფერი ამ სივრცეში ტრიალებს, ყველაფერი ამ ჩვენს დრამაშია, რასაც ადამიანური დრამა ქვია და მოდი ჩვენ დღეს არაფერს არ გავექცეთ, ხო? საერთოდ საიდან გაჩნდა სატანა, საერთოდ როგორ აღმოჩნდა ამ სამოთხეში, აი ამ სრულყოფილებაში, აი ეს რაღაც. თუმცა ამ შემთხვევაში მოდი ესე ვთქვათ, რომ ფსიქოლოგიურად ეს უფრო ესე იქნება, რაღაცა სიბრძნე, რასაც აწოდებს გველი ევას, ევა ადამიანს და თქვენ იცით, რომ რის გამო გამოიდევნა ადამი, ხო, მან გაბედა, ანუ მოგვიჩა ვაშლი, ეს იყო ხე რაღაც ცნობადის და უვიცობის, ხო? ანუ მანამდე თუ ცნობიერი მხარე გარკვეულად მძინარე მდგომარეობაში ნეტარებდა, აი სხვას მე ვერაფერს ვერ დავარქმევ, აი მოდი რა ჩემთან ერთად გქონდეთ ახლა რეფლექსია თუ რამე იდეა მოგივათ, ხო? დაფიქრდით, აბა სხვა რა შეიძლება დაერქვას ადამიანის მდგომარეობას თუ არა მძინარე ნეტარება. იმიტომ რომ თურმე ადამიანს საერთოდ არ ქონდა შეცნობილი ის, თუნდაც რაც იცოდა ღმერთმა, იმიტომ რომ ნახე რა ზეონება გველი, შენ როდესაც შეჭამა ვაშლს, ღმერთივით სრულყოფილი გახდები. ღმერთივით სრულყოფილება მარტო ძალაუფლება ხო არ არის, ეს ხო ცოდნა აბსოლუტურია რა. ანუ რაღაცა ნეტარება მიდის, ისეთი გაუცნობიერებელი, ნახევრად ბურანშია ცნობიერება, როგორც სხვათა შორის რეალურად ხდება და აქაც არაცნობიერი, როგორც კი შემოდის უკვე სცენაზე, ევა იმ წუთას იწყებს ცნობიერების გამოღვიძებას. აი ეს დრამა თავიდან ბოლომდეა ფსიქოანალიზში უკვე აღწერილი. ფსიქოანალიზი მეტი არაფერი არ არის. ფსიქოანალიზური თერაპია არის ცნობიერების მხრიდან ჩასვლა არაცნობიერის ჯერ ზედა შრეებში, შემდეგ ქვემოთ, რომ ყველა თქვენი კომპლექსი თუ მივიწყებული თუ განდევნილი გახსნას, გარეთ გამოიტანოს, რომ ადამიანი განთავისუფლდეს ამ შემაწუხებელი, ნუ შთაბეჭდილებებისგან თუ კომპლექსებისგან, რაც შემდგომში უკვე ექცევა მას ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, სიმძიმედ, რასაც ადამიანი ვეღარ უძლებს და ნერვოზების სახით უკვე პირველი რაც სახეზეა გამოდის. მაშასადამე რაღაცა ლოგიკა იმაშიც არის, ხო, ადამიანი რო იდევნება სამოთხიდან და სხვათა შორის ერთი დიდი მამა ყავდათ, დიდი მართლმადიდებელი მამა სახელი იმას უწერია კიდეც, რომ ადამი სამოთხიდან გამოიდევნა თავისი უმწიფარობის გამო, აი, ანუ ადამი პოტენციაში, ნუ სამოთხე რა არის, ხა
ძალიან ისე რომ განვიხილოთ. ალბათ არავის არ გიჟეროთ რომ 64 ადგილი, ხო 64 არის შენი შინაგანი მდგომარეობა. ესე იგი ეს პოტენციაში ქონდა ეს მდგომარეობა ადამიანს, მაგრამ მთლად არ იყო გაცნობიერებული, თუნდაც იმ თავის მდგომარეობაში, იმიტომ რომ 64-ში იყო ხე, რომლის ნაყოფი ადამიანს არ ეგევნა. და თუ 64 ეს არის თქვენი ადამიანის პოტენციური მდგომარეობა, ესე იგი არის რაღაც თავიდანვე ჩაიდო რაღაც, რაც ადამიანს უნდა შეეცნო, გესმით? ანუ შემთხვევით არ შემოდის ევა და შემთხვევით არ იხლიჩება ადამიანი. რა თქმა უნდა, ეს არის პირველი აქტი და პირველი დრამა. და აქედან მოყოლებული მთელ ძველ აღთქმას რომ მივყვეთ და ზოგადად კაცობრიობის ცხოვრებას, საერთოდ დრამა და ტრაგედია ადამიანის ცხოვრება და თუ ვინმეს რამე მიუღწევი აღმოსავლეთში თუ დასავლეთში სულ ერთია, რომელი რელიგიის თუ რელიგიის გარეთ, ყველას მიუღწევია ძალიან დიდი შრომის და ეს გარკვეულწილად ტანჯვის ფასად. მე ვიძახი აი მდგომარეობა გამთლიანება, მდგომარეობა ქრისტე. ადამიანის გამოდევნის მერე მოყვება იქ ბიბლია, ხო? იქ არის ძალიან მრავალი პერიოდი გრძელდება, სანამ ქრისტე დაიბადება და უკვე იქ არის ძალიან საინტერესო იობის წიგნი, ხა უბრალოდ აღარ მინდა შევეხო ერთხელ და მთელი ლექცია მქონდა ამ იობზე და არ მინდა რომ ამისგან დრო წავიდეს. უბრალოდ იობში ძალიან კარგად ჩანს რეალურად ღმერთის ჰეტეროგენული ბუნება. აი იობის წიგნია ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო, სადაც შეიძლება პარალელი გავავლოთ იაჰვესა და ზევსთან. ზევსი, რომლის ძმა ჰადესი და იაჰვე, რომლის ასე ვთქვათ მეორე მხარეა, მისი ფსიქოლოგიურად ამას ესე ქვია არარეფლექსირებული, შეუცნობელი არაცნობიერი. გესმით? აი სატანა აი ხა ჩემ ლექციაში ესეა და ჩემი მთელი ეს ანალიზი, რასაც მე ფსიქოლოგიურს ვაკეთებ, სხვა არაფერია, თუ არა ღმერთის შეუცნობელი მხარე, არარეფლექსირებული. რა თქმა უნდა ქრისტემდე, ანუ ჯერ ძე არ დაბადებულა. ეხლა მივყვეთ ამ მოვლენებს, ხო? ანუ ხლა ერთ რამეს ვაზუსტებ რა, ღმერთი აბსოლუტი, რაც არის ყველაფრის საწყისი, ეს უფორმო, რაც არავინ არ იცის რა არის, ბუნებრივია, მე მას არ ვეხები. ეს არის რომელიც არ განიცდის არანაირ ცვალებადობას. ღმერთი, რომელიც ადამიანის გონებაშია, რომელიც ადამიანთან ერთად გადის ევოლუციას, რომელიც ადამიანთან ერთად გადის რეფლექსიას და რომლის დახმარებითაც ხდება ძის დაბადება ადამიანში. ხვდებით საით მიმყავს ეს ყველაფერი, თუ რაღაცას გაუგებრად ვამბობ, შეკითხვის სახით დაუბრუნდები რა სადღაც. არ მინდა რომ რამე გაუგებარი იყოს. მაშასადამე, აი იობის წიგნთან რომ მოვიდეთ, ეხლა ხო იობაში ყველაზე კარგად ჩანს ღმერთი. გახსოვთ ხო როგორ იწყება ეს წიგნი? ღმერთი და ეშმაკი ხვდებიან ერთმანეთს, ეკითხება რა ხდება ქვეყნიერებაზე, აი რამდენი ადამიანია, რომელიც მას ადიდებს კვლავ ღმერთს მისი ერთგული და ჩერდება იობზე, რომ აი იობი, რომელიც ესეთი ძალიან მინდობი, ძალიან თვინერი, ძალიან მორჩილი, რომელიც მიუხედავად ყველაფრისა ღვთის მადიდებელია და ეშმაკი აქ ეუბნება, რომ იცი რა, აბა წართვი იობს ეს და თუ იქნება კვლავ შენი მადიდებელი და ართმევს მას ჯერ სიმდიდრეს, რაღაცა მოუვლენს გასასვლელს, შემდეგ ოჯახს, შვილებს და ბოლოს ისეთ ავადმყოფობას, რომ რაღაცა კეთრის მსგავს, როცა რაღაცა ნაცარში გდია იობი და მაინც ღვთის მადიდებელია, ხო? აი იუნგი ამბობს, რომ აი პირველად ყველაზე კარგად აქ ჩნდება იაჰვეს არარეფლექსია, ანუ იაჰვე, რომელიც ატარებს თავის თავში რაღაც ჩრდილს, რომელსაც მას უბრალოდ წარმოდგენა არ აქვს. გესმით? ანუ გამოდევნილი ადამიანის 64-დან ადამი, რომელშიც შეიძლება მოვიაზროთ მთელი კაცობრიობა, თავის თავში ატარებს საწყის წერტილს ამ ღვთაებრივს და ეს ღვთაებრივი წერტილი ადამიანში გადის ევოლუციას. მიხვდით რას გეუბნებით? არა აბსოლუტი ღმერთი, მე საერთოდ არ ვლაპარაკობ აბსოლუტზე, მე ის არ მინახავს და არც ვიცი როგორია და რანაირია და საერთოდ რა არის. ვლაპარაკობ იმაზე, რასაც განვიცდი მე და რასაც განიცდის ყველა თქვენგანი. და ნათქვამია, ნებისმიერი ხო აღმოსავლური ფილოსოფია თუ რელიგიები თუ დასავლური ამას ამბობს, შეიცანით თქვენი თავი, თუ გნებავთ შეიცნოთ ღმერთი. აი აქედან მოვდივართ. აი ჩემი აზრით, მთელი ძველი აღთქმა სწორედ ამაზეა, როგორ ევოლუციას გადიოდა კაცობრიობა და ალბათ შემდეგ უკვე კონკრეტული ადამიანის ცნობიერება, რომ მივიდეს იმ სასურველ წერტილამდე, რასაც უკვე ქრისტეს
ესეთი შეკითხვა, რომ რატომ იყო მეთქი ძველი ახლის ღმერთი, ძალიან სერიოზულად დავსვი მონასტერში ეს შეკითხვა, რომ რატომ იყო მეთქი ძველი ახლის ღმერთი, თუ ისიც იგივე ღმერთი იყო, აბსოლუტური მამა ყველაფრის, ესეთი სასტიკია ადამიანების მიმართ და პასუხი მივიღე ზუსტად ესეთი, რომ ღმერთი ეს არის ცნობიერება, ძალიან ჭკვიანი ადამიანისგან მივიღე პასუხი, არა ეხლა ესეთი რიგითი სასულიერო პირისგან, ძალიან ჩემთვის ავტორიტეტული ადამიანისგან. სასულიერო პირისგან ასევე და მითხრა რომ ღმერთი ეს არის ცნობიერება, რომელიც ზუსტად ისე მოდის ადამიანთან, რისი მიღებაც ადამიანს შეუძლია. გესმით? ყველა ეპოქაში ღმერთის სინამდვილეში იყო ისეთი, როგორის დანახვა და აღქმაც ადამიანს შეეძლო. გესმით? და მთელი ეს არ ვიცი როგორ არის, რამდენი 1000 წლეული დაჭირდა კაცობრიობას, რომ ქრისტემდე მისულიყო. ეს არის ზოგადი მისვლა ქრისტემდე, თორე კონკრეტულად ეს მარადიული მისტერია, ყველა ადამიანი უნდა მივიდეს. აქედან გამომდინარე, იობის მერე იწყება, იუნგი ესე განმარტავს, რომ იობის მერე ჩნდება ძველ აღთქმაში უკვე ესეთი ტენდენცია, რომ ღმერთი იწყებს დაფიქრებას თავის საქციელზე და აქაც შემოდის უკვე არენაზე თუ ადამს ყავს თავისი ევა, ღმერთს ყავს თავისი მარადქალური საწყისი, ზოგადად სოფია, ხო? რაც შემდეგ ღვთისმშობლის სახით, აღმოსავლეთში მას უამრავი სახელი აქვს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა ეს არის ერთი საწყისი ქალური, როგორც ჩანს, ეს საწყისი მარტო ადამიანში არ ყოფილა. როგორც ჩანს, ამ ზეციურ დრამაშიც ეს მარადქალური საწყისი არსებობდა, თუმცა ეს ღვთისმშობელი შემდგომში არ შეიყვანეს სამების წევრად, მაგრამ იყო ესეთი გრიგოლ ნოსელი, ალბათ იცით, ძალიან დიდი წმინდა მამა, თუ არ ვხდები ეს ბასილი დიდის ძმა იყო, რომელსაც ჰქონდა კონცეფცია ესეთი, რომ სული წმინდა როგორც ქალური ასპექტის მატარებელი, ანუ ღვთისმშობლის გარკვეული ესეთი არქეტიპი, მოდი ესე ვთქვათ რა. თუმცა ეს ეკლესიამ არ მიიღო, რატომღაც შემდგომში არც დოგმატიკაში ეს არ შევიდა, მაგრამ ესეთი ვარაუდები არსებობდა. ამას თავი დავანებოთ გარკვეულწილად, ეხლა იცით რა არის, ჩვენ რელიგიაზე და სასულიერო წიგნებზე როგორც არ უნდა ვიმსჯელოთ, ერთი რამ გარდაუვალია, რა ხდება ჩვენში. და ჩვენში ეს ორი საწყისი არის, ქალურიც და მამაკაცურიც. ეს არაცნობიერის სახით, ზოგადად ქალურის საწყისი და ცნობიერი მამაკაცური საწყისი. აი შემდგომში უკვე ეს დიდი წინასწარმეტყველები რო ყავდა ძველ აღთქმაში, ეს ელია, ეზიკელი, დანიელი. იუნგი ამბობს, რომ ეზიკელთან ჩდება პირველი მინიშნება ძეკაცის დაბადებაზე. ეს არ არის სხვათა შორის მარტო ეზიკელის ხილვა. ეხლა გადმოვიტან ამას ჩვენს რეალობაში, სხვათა შორის რომ იცოდეთ, ინდივიდუაციის პროცესი, როდესაც იწყება ადამიანში, რომლის ფინალი არის მთლიანი ადამიანი, აი self, რასაც იუნგმა თვითობა უწოდა, ანუ გამთლიანება ადამიანი, მე ამას ვეძახი, მდგომარეობა ქრისტეს. აი ამ გზაზე აუცილებლად ჩნდება წინაპირობა და ნიშნები ამ ძის შობის. უბრალოდ აი როგორც ეზიკელს ჰქონდა ამის ხილვა, დანიელს ჰქონდა ამის ხილვა, ენოქის წიგნში ამის ხილვები არსებობს, მაგრამ ჯერ კიდევ მრავალი საუკუნე უნდა გასულიყო, თითქმის 5-6 საუკუნე რო ქრისტე რეალურად ჩობილიყო, აი ესევეა ადამიანის გონებაში. როდესაც თქვენ ინდივიდუაციის პროცესს გადიხართ, როდესაც მთლიანდება ადამიანი, როდესაც არაცნობიერი ჩადის და იწყებს შეცნობას ამ ცნობიერი იწყებს არაცნობიერის შეცნობას, ნიშნები ყოველთვის არის იქ, რომ თქვენში რაღაც უნდა იშვას ახალი ადამიანი, მეორე ჩობა, ხა ამას შევეხები აუცილებლად, ეს მინიშნებები ადამიანშიც არის. და აი, როდესაც იღლები ადამიანი და ძალიან დამღლელი პროცესია, ხშირად ეს მთელი ცხოვრება გრძელდება და ხშირად ვერც კი ახერხებს ერთ ცხოვრებაში ამას ადამიანი, აი მაშინ ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ რეალურად რამხელა გზა გაიარა ადამიანიდან ქრისტემდე, რომ ეს მისტერია აღსრულებული იყოს რა. ზოგადად ბიბლიას მე ესე განვიხილავ, ეს არის სწავლება. მე არ ვიცი, გულსფრულად გეტყვით, მე არ ვიცი და არც მაინტერესებს ახლა ისინი რეალურად არსებობდნენ თუ არ არსებობდნენ. არც აქ ამას ქრისტეზე არ ვსაუბრობთ, აი ეს წინასწარმეტყველები, ხო? ეხლა მაგალითად იონა რო განიხილო ვეშაპის მუცელში, ეხლა ძალიან ბავშვურია, ხო? იფიქრო, რომ იონა ვეშაპმა გადაყლაპა 3 დღეში და ეს ყველაფერი მინიშნებებია უკვე შემდგომში ქრისტეს ჯოჯოხეთში შთასვლაზე. ეს არის სწორედ ცნობიერი მხარის არაცნობიერში ჩასვლა.
ეს არის არც ეს არ არის რა თქმა უნდა ბიბლიის და ქრისტიანობის მონაპოვარი, მთელი მითოლოგიები ამაზე ადამიანი როგორ ჩადის გამოქვაბულში, როგორ ხოცავს იქ რაღაცა დევებს და ესეთ ზოროასტრის აქ ძალიან კარგად სხვათა შორის ამ დევებთან ბრძოლა კიდე და შემდეგ იბადება უკვე ახალი ადამიანი და აი შემდგომში უკვე ეს ისეთი ნაწარმოებები როგორიც არის ოდისეა, მაგალითად ნებოთ ვეფხისტყაოსანი, აი დანტეს ღვთაებრივი კომედია, ეს ცალსახად მიმჩნეულია ისეთი ტიპის ნაწარმოებებად, სადაც სწორედ მთელი ეს დრამაა განხილული ადამიანის გამოსვლა და შემდეგ აი საბოლოო მიზანი რა არის ადამიანის საბოლოო მიზანი, ხო? გამთლიანება და რატო გამთლიანება, იმიტომ რომ სხვანაირად სიმშვიდე და ბედნიერება არ მოდის უბრალოდ და ეს არც ერთი ფსიქოლოგის თვითმიზანი არ ყოფილა და არც ერთი თეოლოგის და ჩემი აზრით არც ერთი ფილოსოფოსის. ეს არის ფაქტი, უბრალოდ რომლის უარყოფა ჩემი აზრით არის ძალიან ბავშვური და ძალიან არასერიოზული და თუ ვინმე კიდე იმ მდგომარეობაში იმყოფება, რომ იждდება რაღაც მანტრებს და ლოცვებს შეასრულებს და მასში ეს რაღაცა თავისთავად აღმოცენდება, ეს ძალიან არასერიოზულია და ალბათ ცხოვრებაც ისე ჩაუვლის ესეთ ადამიანს, რომ საერთოდ საკუთარ არსებობასაც კი ვერ შეიქმნობს. ესე იგი, ზოგადად ეს ქრისტიანულ სამებაში რაც არის უკვე, აი ზოგადად სამზე გეტყვით რა, აი სამი ფერია, თურმე ერთი მხატვარი მიყვებოდა, რომ სამი ფერია ყველაფერის საწყისი აბსოლუტურად რა. აი თქვენ იცით, რომ პითაგორა თვლიდა, რომ სამია, სამკუთხედია ყველაფრის საწყისი აბსოლუტურად. აღმოსავლეთში არის ესეთი თუ არ ვწდები, ეს არის ჯაინიზმში აღმოსავლური ტრიმურტი, ეს არის შივა ვიშნუს დუეტი და სადაც ბრაჰმანია უკვე აბსოლუტური, ესეთი სამება შივა, ვიშნუ და ბრაჰმანი და აი ვიშნუ არის მამაკაცური საწყისის მატარებელი, შივა ეს არის მდედრობითი, იცით ხო, შივა საერთოდ დამანგრეველია და სწორედ მათი გამაერთიანებელი ეს არის ბრაჰმა, ანუ აბსოლუტური სული. თუმცა მე აქ ვფიქრობ, რომ ქრისტიანული სამება აბსოლუტურად გამოხატავს ამ სამების არსს, სადაც უკვე მამა ანუ მოდი ესე ვთქვათ, იაჰვე, ესეთი არარეფლექსირებულია იაჰვე და იუნგი როგორც ამბობს, აი სწორედ იობის დროს იწყებს იაჰვე იმაზე ფიქრს, რომ მან რაღაც უნდა შეცვალოს, რომ იგი ადამიანის წინაშე, იობის წინაშე დამნაშავეა, რომ იობი თავისი ტანჯვით ამალდა ღმერთზე და სწორედ მაშინ იწყებს ფიქრს, რომ მან უნდა შეიწყალოს თავისი ბედკრული კაცობრიობა. და სწორედ აი ესეთი სამების ფსიქოლოგიური ასპექტი ესეთია, მამა ცნობიერი მხარე, დედა ქალწული და ნახეთ როგორია მამობრივი ზეციური, მოდით ვთქვათ, იერარქია ეს არის მამა, დედამიწა ეს არის ქალური ასპექტის მატარებელი, ისევე როგორც ღვთისმშობელი და სწორედ შეიცნო მამა, როდესაც შეიცნობს დედას აი სულიწმინდის ძალით, აქ ხდება შობა უკვე ძის, ხო? აი ეს არის პროცესი, რომელიც ადამიანის ცნობიერებაში მიდის. ცნობიერება, მამობრივი რაღაცა სუბსტანცია შეიცნობს არაცნობიერს, ანუ აცნობიერებს და შემდეგ ხდება უკვე ძის შობა, ანუ აბსოლუტური ადამიანის შობა, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო მომენტი. ეს არის უაღრესად ძალიან მტანჯველი პროცესი რეალურად ადამიანში და მე მგონია, რომ როდესაც ეს აი ტანჯვაზე დადგა ყველა რელიგია და მათ შორის ბუდიზმიც, ხო თქვენ იცით, რომ ბუდამ სწორედ ეგ აღმოაჩინა, რომ მთელი სამყარო ტანჯვაა და ამ ტანჯვისგან უნდა დაეღწია თავი, არსებობაც კი ტანჯვა, იმდენად არის ადამიანი ამ რაღაცა სიკეთესა და ბოროტებას შორის გახლეჩილი და ეს არის ერთადერთი ახსნა იმის, რომ რატომ უნდა ყოფილიყო თითქოს იაჰვე ასეთი სასტიკი ზოგადად ადამიანების მიმართ და საბოლოოდ საკუთარი შვილის მიმართ.